მოგესალმებით, ვიყავი გეთ კოზინის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით ფოტოშოპში ახალი სტილის შექმნას. ამისთვის გავხსნათ ახალი სტილო, ახალი პროექტი, რომელსაც ზომზე ხაქ მნიშვნელობა არ აქვს. გადავყვანოთ ეს layer ფორმატში და მე დავწეროთ რაიმე ტექსტი, მაგალითად ეხლა ამას შევურჩიოთ რაიმე სტილი, მაგალითად აი ეს. შევიდეთ აი აქ, ორი კლიკით და აქ მოუნიშნოთ აი ეს. ეს უნდა. ეს. ესა ყველაფერი. და ესა უნდა, აი ესა ყველაფერი მოუნიშნოთ. და როგორც ხედავთ, არის ტექსტი ასეთი. სტილი არის სულ სხვა, რაც ჩვენ დავადეთ და ეხლა უკვე სულ გადაკეთდა. ახლა ჩვენ დავადეთ ამას სხვა ობიექტები. ეხლა დავაჭიროთ აქ new style და აგვიწერთ დავარქვათ tipos. Okay. და აი აქ თქვა სტილებში ბოლოში შეიქმნება ესეთი სტილი. ეხლა დავწეროთ აქ კიდე რამე ტექსტი, მაგალითად learn with და აი ამას დავაძოთ უკვე ეს სტილი და როგორც ხედავთ, იგივე ეფექტებით იქნება. ხა აქ გადავალთ ლეიერზე, აგეთ ქოზე, ამასაც დავაძებთ ამ სტილს და როგორც ხედავთ, აღარ გვჭირდება ჩვენ ახალი რაღაცებში ძომელი და მონიშნა. ერთხელ გავაკეთებთ და აქ სტილი და შემდეგ შეგვიძლია უკვე რომ შევქმნათ ეს როგორც სტილი და როცა მოგვსურება, შემდეგ დავადოთ ეს სტილი ტექსტს. აი ეს არის, ასე თქვა შეგიძლიათ შეგვიძლია ძალიან ბევრი სტილი, მდრო. აი აქ სხვა სხვა სტილები გაქვს, გეკდება თქვენ ალბათ ფოტოშოპ თუ არ გეკდება და ჩვენ საიდან შეგეძლებათ განგაწერა. როცა დაადებთ ყველგან ეს სხვა სხვა ეფექტებს, ეს არის შეგიძლიათ ნახოთ ახლა გაჩვენებთ თქვენ. რომ აი ზუსტად აი მეებსაც დავადე. აი ზუსტად იმას რაც იქვე დავადე. ხო, აი ეს უკვე სხვანაირი არის, ფერი აქვს სხვა. და ეს უკვე ცალკე სტილად შეგვიძლია ვნახოთ. აი new styles უნდა დავაჭერთ, ისევ ჩვეულებრივად შეიქმნება ეს სტილი. ამით ეს დოკუმენტი დასრულებულია. თუ რაიმე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში და თუ თქონდა გეკნებათ, შევძანით საიძე გეთქოზინ და დაწერეთ თქონებში.